2009 წელს გარდაიცვალა. ხო, ჩემიდა და ბავშვები დარჩნენ ობლად. მანამ ცხოვრობდნენ ორჯონიკიძეში. ორჯონიკიძიდან ახლა იქიდან რო ჩამოვიდნენ, ამათ პატრონის ხო არავინ აღარ აყავდათ. დარჩნენ ახლა დედაჩემისა და მამაჩემის ამარა. ესენიც მოხუცები პენსიონერები არიან. დაენიშნათ პენსია. რაღაც რამდენიმე თვე აიღეს პენსია და იქაური მოქალაქეები იყვნენ ბავშვები და აქ მე მისცეს ორმაგი მოქალაქეობა. თვითონ ბავშვზე 200-200 ლარი გადავიხადეთ, რომ ბავშვს ორმაგი მოქალაქეობა მიეცათ. ხო, მიიღეს თუ არა ორმაგი მოქალაქეობა, პენსია შეუწყდათ. ქარელისდან მოგთხოვეს ცნობა, რომ უნდა მოვიდესო ორჯონიკიძის პასუხი, რომ იქაც ბავშვები არაფერს არი რო არაფერს არიღებენო რა იქაც თვითონ პენსიას არიღებდნენო. გაგზავნეს რუსეთის საელჩოში, რომ იქიდან მოგვივიდეს პასუხიო. ცნობა, რომ ბავშვები ნამდვილად არაფერს არიღებენ ორჯონიკიძეში. შარშა ნოემბერში შევიდნენ ეს საბუთები. იქაც გადაგვახდევინეს ორივე ბავშვზე $170. რო ქვით არის რამე მოგცა, რომ ნამდვილად გადავიხადეთ. ეს ერთი კვირა თუ ორი კვირა რაც ჩავედით თბილისში დაგვიბარა და აქ გეტყვით ყველაფერსაო ჩავედით და ვერ გავაკეთეო. ის ორჯონიკიძე პასუხს არ იძლევაო. ბავშვები ვერ მოძებნეს ვერსა. ამათი დაბადების მოწმობები და ყველაფერი იქ ორჯონიკიძეში აღებული აქვს. ბავშვები არიან თრათ უპატრონოთ. დედა ამათ არ აყავთ, მამა ამათ არ აყავთ. ერთადერთი იღებენ დახმარებას 24-25 ლარს. პენსია როგორც სოციალურად დაუცველები, ხო? შემოსავალი რა გვაქვს? ცოტა ლობიოს მოვიყვან, ცოტა ხახვი, ცოტა კარტოფილი, ეს ჩვენი სამყოფი ცოტა რაღაცა, ირო ბავშვები მშვიდები არ დაგვეხოთ. იქნებ დაგვეხმარონ, რომ ბავშვებს პენსია მოეცეთ. რა შეეხება ბეგალაშვილი სოსლანთან დაკავშირებით, ამ ბავშვებთან დაკავშირებით არიან ორმაგი მოქალაქეები რუსეთის ფედერაციისა და საქართველოს და იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ არ აგვაქვს უფლება თუ ცნობას არ მოგვიტანს რუსეთის ფედერაციიდან, იქიდან გამომდინარე რომ არ აქვთ მათ არანაირი პენსია და არანაირი დახმარება რუსეთის ფედერაციაში არ იღებენ, იმ შემთხვევაში დაინიშნებათ ეს მარჩენალ დაკარგულის პენსია. ჯერჯერობით ვერ წარადგენ, ვერ წარმოადგენენ და აქედან გამომდინარე არ არის დანიშნული შეწყვეტილია. და რომ არ აძლევს საელჩო ამ საბუთს? ნუ აქედან გამომდინარე ჩვენ ვერაფერს ვერ მოგახსენთ, ეგ თვითონ საელჩოში უნდა გაარკვიო.